ჭბერთიში პროფესიული კოლეჯების მხარდაჭერის პროექტზე 2019 წლის ბოლოდან დავიწყეთ მუშაობა. ეს პროექტი ძალიან გვეამაღება, ძალიან გვიყვარს და მაქსიმალური ძალისხმევა ჩავდეთ ამ პროექტის გამოსვლაში. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ პროფესიული დასაქმება გავხადოთ პოპულარული და ბანკმა გამოიყენოს ეს თავის დასაქმების პლატფორმად. ამისთვის დავუკავშირდით საქართველოში არსებულ პროფესიულ კოლეჯებს, ვნახეთ თუ ვინ ამზადებდა, ვის ქონდა ისეთი პროგრამები, რომლებიც ჩვენთვის საინტერესო იქნებოდა, ეს იყო ფინანსური სექტორი, რა თქმა უნდა. დღესდღეობით ჩვენ უკვე ჩამოვაყალიბეთ ურთიერთობა, პარტნიორული ურთიერთობა 19 კოლეჯთან, ვისთან ერთადაც სერიოზულ სამუშაოს ვეწევით. ამჯერად გვაქვს სამი სიმულაციური კუთხე ჩვენ პარტნიორებთან, რაც გულისხმობს პატარა ბანკის მოწყობას აბსოლუტურად იდენტურის, რაც არის ჩვენთან. შევიმუშავეთ პროგრამები, რომლითაც ვასწავლით მათ სტუდენტებს, ასევე ვიმუშავეთ იმაზე, რომ ჩვენი მაღალი რანგის პროფესიონალები მიგვეყვანა მათთან და გაგვეზიარებინა მათი ცოდნა და გამოცდილება და რაც მთავარია, ლიბერთი უნდა გამხდარიყო და გახდა მათთვის პრაქტიკული ცოდნის ბაზა. დღევანდელი მდგომარეობით დასაქმებული გვყავს დაახლოებით 66 პროფესიული სასწავლებლის სტუდენტი და მათ შორის დაახლოებით 10 თანამშრომელი უკვე დაწინაურებულია დღესაც აქტიურად წარმატებით მუშაობს. დიდი იმედი გვაქვს და გვჯერა იმისი, რომ ეს პროექტი საბოლოო ჯამში ბანკისთვის ძალიან მნიშვნელოვან პლატფორმად გადაიქცევა დასაქმების კუთხით და ჩვენსა და ჩვენ პარტნიორ კოლეჯებს შორის 100%-იანი, ასე ვთქვათ, პარტნიორობა შედგება დასაქმების თვალსაზრისით და კოლეჯები 100%-ით დაფარავს ბანკის საჭიროებას წინა ხაზზე დასაქმების.